მოგესალმებით თქვენ უყურებთ გადაცემას სტატუს. Მე მისი წამყვანი გახლავართ იასი რანაშვილი და დღეს ჩვენი სტუმარი არის საქართველოში ერთადერთი ბარბი გვანცა ბაგრატიონი. მოგესალმები გვანცა. გისურვებ წარმატებას, მადლობა მოგზანებისათვის. Და მოგინდა მოგესალმებით. მე მოგესალმებით. მეც გილოცავთ ყველაფერს ერთად. Რაგაჩუკა თოვლის ბაბუო. Როგორ გაატარე ახალი წლები და რა შეგვიძლია ეს დღეები? საერთოდ დიდი ხანი აღარ ჩანხარ ტელესიფსეში და რა ხდება შეცხოვრებაში, ხო არაფერი შეცვლა? თოვლის ბაბუა არ ხავ სამწუხაროდ და ასე აქედან გამომდინარე არაფერი არ უჩქებია, მეც მოაჩქვი საკუთარ თავს, საკუთარი თავი გავახარე. Და რა ვიცი, ეს დღეები ვარ ძალიან დაკავებული ვარ ჩემი ახალი საქმიანობით, რასაც ვერ გაგანდობთ, ვერ გაგიმხედ. Და მაგიტომ ვარ ჯერჯერობით ასე ჩრდილში, ასე ვთქვათ. Ანუ რაღაც ისეთი შემოთავაზები შემოვიდა ტელევიზიიდან, რომ არ იყო ჩემთვის მისაღები და განაცხადე უარი. რა იყო ესეთ რაც არ იყო ჩემთვის? რაღაც ისეთი რა უცნაური რაც ამათად, ნუ დადგმული შოუები ხო და გავთავაზე შოუებს. და ეს იყო რაღაც მიუღებელი შოუ ჩემთვის და მირჩევნია ვიყო ესე ჩრდილში, ვიდრე ეგეთ შოუში მივიღო მონაწილეობა. კვანცა შეხარ ერთადერთი ბარბი საქართველოში. რას ნიშნავს იყო ბარბი? აი რა საკეთებს ბარბი საერთოდ? ესე იგი ბარბი ნიშნავს იყო რომ იყო დღე და ღამე სარკეში. და რა ვიცი, მიყვარს მაკიაჟის კეთება და რა ვიცი. შეიძლება იქნება ანაჭამოს საჭმელი კი. მე არც ვჭამ. და შეიძლება იქნება მაკიაჟს თუ ყველაფერს მე თვითონ მაკიაჟსაც ვარცხნობასაც და ტანსაც მესაც მე თვითონ კერავ და ასე შემდეგ. ხო, ეს ვიცით რომ კერავ და ანუ რატო კერავ, იმიტომ რომ ბერიგი კი არის რამაი მაღაზიაში შეხვალ, მაგალითად რაღაც შეიძლება მომეწონოს, ყველაფერი კარგად ხდება, მაგრამ წელზე მაქვს რაღაც განიერი ყოველთვის. Как ძალიან წვრილი წელი, რამდენი გაკეთდა? 46. ეს როგორ ანუ როგორც ჭორაობენ საზოგადოება რომ თითქოს და შე რო ბარბი გამختارიყავი, ამისთვის გაიკეთე პლასტიკური კივიც, მაგრამ აი საზოგადოება საინტერესებს გაკეთდა. არა, არანაირი პლასტიკური არ მომს გაკეთებული, მე თვითონაც ვარ აი ასეთი ვარ ბავშვობიდან, სუყოვეთის ასეთი ვიყავი და ვიქნები და რომ ამბობენ, მეც ხშირად წავაწყდი რამოდენიმე სტატიას, რომ ამობენ არის პლასტიკურები და მაინტერესებს ძალიან მე თვითონ რომ ამბობენ ამას, აი გაკეთებული აქვსო, რა მაქვს გაკეთებული. მეც ახლა ძალიან მაგარი ცხვირი მაქვს, დეფორმირებული ნესტო. არა, მაგარი აქვს. დიდი არ მაქვს. პირველ რიგში მე თუ რამეს გავაკეთებ, გავაკეთებ ცხვირს, იმიტომ რომ სამი ნესტო მაქვს ჩაკეტილი ისე რომ იცოდეს მაყურებელმა. მაქვს პატარა მკერდი და პირველ რიგში პლასტიკური რომ გავაკეთებია, გავაკეთებდი ამასაც. ასე რომ არაფერი არ მაქვს გაკეთებული და რა ვიცი, ჩემთვის და თქვენთვისაც უკეთ ეს იქნება ზედმეტ და ესეთ სულელ ჭორებს თავი დაანებოთ. როგორც ვიცი და საზოგადოების დიდმა ნაწილმა რატომღაც არის ის რომ შენ გაქვს კიდევ ერთი ნიჭი ხატავ. ძალიან ლამაზად ხატავ. მე ბავშვობიდან ხატავ საერთოდ, ეს არის ჩემი პროფესია და რა ვიცი, ამათმა იციან თუ არის, ამათმა საერთოდ არაფერი არ იციან, რაც არის რეალური. ამათ ხალხმა საერთოდ საზოგადოებამ ფრთხილებს საზოგადოებას, აი რატო გაბრაზებული ეს? გაბრაზებული არ ვარ, მე ვარ საზოგადოების იმ ნაწილზე გაბრაზებული, რომელიც აგრესიულად უდგება ჩემს ნებისმიერ შემოქმედებას. რა არის აი მაგათი? არაფერი, მიზეზი არაფერი არის საერთოდ როცა გადაიღე, აი მაგალითად რაც უფრო კარგს რას დავდებ, მოდის ხოლმე რაღაც საშინელი აგრესია. ეს ვისგან? გოგონებისგან, ბიჭებს? გოგონებისგან, მეოცნებები ბიჭებს და და რა ვიცი, აი ნორმალური ადამიანისგან საერთოდ აგრესია არადროს არ წამოსულა და არც წამოვა. აი საერთოდ საკუთარი კომპლექსი როცა გააჩნია ადამიანს, მაშინ ცდილობს რომ გამოამჟღავნოს ეს რაღაც აგრესია და ცდილობს ამ აი ამ აგრესიით ალბათ რაღაც საკუთარი პატარა რაღაცა რაც აწუხებს იმის დაკმაყოფილებას და ალბათ ამით ცხოვრობენ. აი მაგალითად ძალიან ბევრი ჭორი მაქვს საკუთარ თავზე წაკითხული, აი კაციაო ქალად გადაკეთებულიო, კიდე მოიცა გავიხსენო ახლა ლესბოსელიაო, კიდე რავი, აწყობილი ხო არის და არისო? კიდე რა გამახსენე? გათხოვილი ხარ როგორც ვიცი და გათხოვილიც ვარ და რა ვიცი, კიდე რავი, ძალიან ბევრი რაღაც და საერთოდ პირად ცხოვრებაზე მე იშვიათოდ საუბრობ ხოლმე ასე ეკრანზე, იმიტომ რომ პირად ცხოვრება არის ჩემი ცხოვრება, რაც ასე საჯაროდ გამოსატანი არ მაქვს და არც მჭირდება რომ ყველა მიცოდეს ჩემ ცხოვრებაზე ყველაფერი. ასე რომ შოუებით დაკმაყოფილდით მაშინ და ჭორებით, რეალური მაინც არაფერი არ აინტერესებს. ჩემი პროფესია არის მხატვრობა, რაც აი ამ ხალხს მაგალითად არ აინტერესებს.
ai cauda zalico sula cauri, cu arom xatrobi are, cu daze chirilici, cu daze dat capanile bide. Ai ce tamar ce mai xodit? Xatrobit show business. Vii ca bici musulne are nai interesir de musa cauri, bici hazogado, bici mcheritan, ce mus na xates mi tu mete zan cargat xata varu parsa cu tare tauis keba, magram is realuba. Are nai, hai me da cu tevzes musa obdi, xatre razes musa obdi, cu ala mit sodarat cam daru xata obdi, magram are nai. Ai tu xurebda. Trotzai care vokete gata cema, ce vna xate cand acasiu, nu cure de sa da tasicati, dar om raga sa sisulele si tu iasa cu atrotza armut sau titona vomene sisulele, u cure de rau, ai teli sa cartuelo, de rau, ai armut, este ex sisulele e bimoțat. Nu, ar ce se gește ba sisulele? Ha, da, meți, meți, da, va muha, mi-asa cu atai rogul na miudge, da, rau, este. Gata, ce? Meți, tau davane, pe meți mă umbezru, da, da, a când gaum din are, ce ieși, meți. Cuanta, Herodi reps. Ho, atunci când reps, erdi, cerchi deț, anunț, ex, lexeps, erdi, zitata, mă Herodi era, este aici hobby, mi-a roar, mă mgherali, mi-a ratros al meu, sim, gheris, m-a salut, a ras dros, zgaud, prost, ai brumbuc, sunt stero, pintero, mi-a mgherora, te sa carte o sus, sim, gheris, hasia, ze copnas, meditan, da, me carga, m-a gis surul, iar când a stat, da, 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 mi carga, arăți, rumeni, scaneți, poate agresiv. Rista mi-a făcut asta, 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 da sur, au cu el am găsit. Da tu da cei răi, tema ai răgat și surile de situație. Au rămăgări, cu el este săi. Să cu tare azi răgat. Da, ja unde tu dai n-a fost să zgadui bămro. Ai spu arată cei răi, ai răg. Ara feri, ara feri. Ai rota. Anu chiar spu a clipi. Ara, rătăm la chiar spu de anu. Sărt să cartoși. Es aru am bucme piroli. Da, n-a gădat aru piroli. Mici amazon să cartoși. Ara se show businessi. Și este bai poșa cravat. Show, da, ara n-are businessi. Anu ac, ara săi să cartoși. Es finanțurile de gomare bătii ton nariș tablat gătzan da argați niat finanțe vei sîți poze me gădaui xado ati atasi gădaui voragat xaris cu ianiclepi anu prometi ciudo iki dan mogeba iki ma marto dans vagine bara tăru na magari xaris cu ianicala care rata rata are se obzai ki tu rota ragat sa mogeba sna xulop și iki dan dai sîți poze ciudo dar ragat sa iki vei mai sama vii an zota meti amu vii xot anxa șeiz le vei dans vagine bara xovet spal ganaris es ragat sa zogadu pina ili povezi na cel mai garigă că tocmai tu ești răgat schuana ira de cauca te critică ar fi am asum pro critică s mire prat cum de jansa critică s magram ai es răgat să nați s u pro răgat sunt ati celor răse întoira de dai ki de poza pe jos am moge baga că cine schromi dana răgat de dai clac cum xol ce gizde gata de gol mito clipi ro ai schenga gichardes ai schen tau sucul ai sit poza mai zdrăbi tu plan trau ai răga gichardia mas răgi răgi me ar gichardia me ara me magaita zan Mumcam subral, trotsa ai gadavi, repratura ragaț video, san ragaț calip, sulești ai rotau verde, visit, ca zero șeu, hei, da, ai să te vizualizezi, viha, uite, ai ragaț subral, e mai interesant. Vidre ai, wow, e scaua, e toi imitor, o pulim, o vigor, oca ai acarar sebops, a gaua, e toi imitor, ai am viha, ce e, am viha, ronda, tu dați lanț, horan, magino, na, rato, na, agino, roca, da, mi-a zarit, sunt opan, ai arvici, ai mag sazogadoi baze, ai apcalip și sazogadoi ba, mag ragaț brboze, ai arici, ra comentarii gau că toți mi-au romanat un comentariu atunci a dat-o excited. E garim să xurăm să arceți mukhala kisă, xurat grebas, mi-au romi să arăris jans sări azr să argam ot comentă să arăt ara pentru brot, cam ot comentă răgaz bogmas. Albați îți ceri si bralia, să cartă doși radgan. Are arga ați niat finanțe bi, și imat guni atroși radgan că lipsi greb să arăt milioneri chiar radgan. Da, este îți trebuie să mă te gărizi ane bas. Mi-ți asat smeliar maxit faze da își ui na chiar azr radgan. Și a prăpsa creu să atamășeps. Da, e situos gărpiziane băs. Să cartul și roi poze, ăla, e situația, titoul, adamian, dalhenili, poze, arăperi, arăcle, sucoese, i-knebota, zan, patara, zan, șeumcne, i-knebota, patara, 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 patara,
Facebook-ზე ძირითადად და რა ვიცი, მაგითი არიან დაკავებული. Ai vin galanzgon, vize ichoraon, vize moigono ragatsa ga taxsirian, vin zurchorebi, nu es upro ratingulia dges da eg gaite. Gata, როგორც მე ვიცი, შენ დეპრესიაში იყავი დიდი ხანი იმის გამო, რომ ამ საზოგადოების ხრიდან იყო დიდი აგრესია. Კი, მე ძალიან ჩავარდი, ასე თქვა დეპრესიაში, საკმაოდ ძალიან ბევრ დამაწმარებელს ვსვამდი, იმიტომ რომ მე აგრესიის გამო არ არის სიტყვაზე უიამის. Eg არ მაინტერესებს და ნაღლად არ არის ჩემი მხრიდან ყურადღება მისაქცევი. Მე უფრო ის მაღაზიანებ და რომ გამოგიგონებდნენ რაღაც ბინძურ ჭორს, რაც ჩემი ცხოვრების არცეთ სტილს საერთოდ შეეფერება. Აი მე ვარ, აი არც მე ისეთი ცხოვრებით ცხოვრობ დარწმუნებული საქართველოში, სადღაც ძალიან ცოტა პროცენტი ცხოვრობს ეგრე, იმიტომ რომ ძირითადად ახალგაზრდობას უყვართ კლუბური ცხოვრება და ამ და ასე შემდეგ. ეკრანზე, მაგრამ ეკრანს მიყვარ როგორი? Ну, ეკრანზე უნდა იყო, რა თქმა უნდა. Ის რაც რეალურად არ ხარ. Ай, მაგათაც ეკრანზე შეიძლება ნარკოტიკები, ну, გაჩნია როლს, ხო? Შეიძლება ნარკოტიკებიც მოწიო კიდეც, რავი, რაღაც ცოტა აქნიო და კიდეც. Კი, კი. Მაგრამ საერთოდ რეალობისგან ძალიან განსხვავებულია, ის, იმიტომ რომ მე არც ვეწევი, არც სვავ, კლუბური ცხოვრებაც არ ვფილო, ზირთადად ვარ სახლში და რა ვიცი, ხატავ ასე და რა ვიცი, აქ საერთოდ ვერც ვერთობი და არც ვერთობი. Და ჩემო სურვილია, როგორც გახვიდე თუ? Ну, სად უნდა გახვიდე? Ай, მაგათაც როცა იყავს კლუბური ცხოვრება. Ай, სად უნდა გახვიდე? Ай, რესტორანში კი მეგობრებთან ერთად დავდივარ ხოლმე ხანდახან რესტორანში, ხა მეც ვიკლავ ჭამითავს, მაგრამ ისე რა, უბრალოდ. Განცა, შეყვარებული ხარ თუ არა ამჟამად და რა ხდება შენ პირად ცხოვრებაში? Შეყვარებული ხარ? Იგი თქვი, რა არ გამომხელობა? Არა, არ ვარ შეყვარებული, არც ხალ შეყვარებული და არც მყოლია, ასე ვიტყოდი, იმიტომ რომ მე თუ რაღაც ყოფილა შენ ცხოვრებაში, ყოფილა მხოლოდ გატაცება და რეალური გრძნობით, ნაღლად არავის მიმართ არ ქონია ეს გრძნობა. ჯერჯერობით რა ვიცი, ველოდები. Ანუ არ ყოფხა ჯერჯერობით შეყვარებული. Ну, холод моцонеба იყო თქვენ. Хо, რაღაც გატაცება იყო. Про ბავშვობის გატაცებები მქონდა. Ано, асапиребт момавалში, апиребт რეპის გაგზელებას, სხვა სიმღერის გაგზელებას თუ расапиребт თქვენ როგორც ვიცით, ორი სიმღერა გაქვთ ახალი კლიპი. Хо, ара. საერთოდ ვაპირებ, საერთოდ გეგმები კი მაქვს ბევრი და რაღაც იდეები, უფრო ზოგი გეგმა არა, უფრო იდეები მაქვს ბევრი, მაგრამ განხორციელების სურვილი არც მაქვს სიმართლე როგითრა, რაღაც უფრო მოვითენთე, ან არ ვიცი რა დავარქვა და არ მაქვს არაფრის დისიბრალია ეს მოთენთვა იმის. Არა, არა, არანაირი საზოგადოების სიტყვაზე ნაწილის, არა, არავის არავის ბრალი არ არის. Უბრალოდ იმის ბრალია, რომ არანაირი მოგება აქედან არ არის და უბრალოდ მომბეზრდა ეს ყველაფერი. აი რა აზრი აქვს სიტყვაზე გააკეთო რაღაც სადაც არაფერი არ ხდება. აი მოგება ის სიტყვაზე რაღაც ახალი რო იყიდო შენთვის, შენი ფულით, ხო? აი ეგეთი არაფერი არ ხდება რა. გამომწვა. აი მე ვარ შობლებზე დამოკიდებული. და საკუთარი რაღაც აი რაც გამიკეთებია და რაც არ უნდა გავაკეთო, კი ნახატებით ქონდა შემოსავალი ერთი პერიოდი, როცა იყო ისიც საფრანგეთიდან დაკვეთა და არა ქართულ საქართველოსში ერთი ნახატი არ გამიყიდია უფასოდ უნდა. აუ დამხატე გეტყვის და რაღაცა ეს რატომ უნდა დამხატო უფასოდ? Კვანცა, შოუ ბიზნესში აი რა უნდა გააკეთოს ადამიანმა, რომ გახდეს პოპულარული? როგორც ამბობთ, პოპულარობას აი საერთოდ ნებისმიერ ადამიანს ვრჩევდი ტყუილად არ გახდნენ პოპულარულები. ტყუილად არ გახდა, მაგრამ ასე შეიძლება. ანუ რაღაც არ გააკეთე, აი თუნდაც არ გადაიღონ ტყუილად კლიპი. Ну თუ ხარია, რა თქმა უნდა გადაიღონ, მაგრამ კონდეთ თავიანთვის რა. აი ეს პოპულარობას არ ვრჩევდი, უბრალოდ არ ხარ, ანუ შენთვის უნდა იყოს რაღაც გაწუხებს ხალხი რაღაც ქუჩაში თუნდაც. აი რავი, ვერს არ აწუხებს, მაგრამ აი მე პირადად უსიამოვნოდ მოქმედა ჩემს რა, რო გიყურებდა, აუ ეს ის არ არის და რაღაც. რაღაც არ მსიამოვნებს რა, არის ბევრი რომ სიამოვნებთ ეს რა ყველაფერი. მე არ მსიამოვნებს და რა ვიცი, არ ურჩევდი რა საქართველოსში პოპულარობას, იმიტომ რომ აქეთ მოგება არაფერი არ ექნება და იქნებიან უბრალოდ ჩაკეტილები. Да, ай როგორც ბარს რო გამოდიხარ ქუჩაში, არ გაჩერებენ ბავშვები უცხოელები, რომ აი გასურათ გადაგვიდე მამა და საერთოდ ქუჩაში ძალიან იშვიათად მოძრაობ, აი ძალიან იშვიათად თუ სადღაც გავიარო ფეხით პატარა მონაკვეთში, ძალიან იშვიათად.
Da, rău, ce, ok, opila, ce ce-mi trebuie, parcă e și de asta, tot ai tați medis part, o să la gizit, zang, didicatul e bact, japonele și cine de stare, se barbe, ze. Da, mă din aușa, e zbat cu intan surat, ca da, eu nu vreau să mă amnez inglisura. Da, ok, rat, mă dai, mă gata, mă gata, sa cartul tău, opila, ce tira, ai guanța, ai mă gata, ce e zbat cu intan surat, ca da, eu nu sunt o zbat zbriciz. Gada miria surat, nu e la, tu ar gada e re, și e leba, ce acolo, ai mi-am stavit, agonia, da, tu gada e re, mere mine haos da postel, iau, me am astan, i se dreși viha, uite, era ca am ugonul, binzur, sa azi zis roba ce ore, bia iarici, ai e la trei de ani, arată era uște gada rebi surat, tu rat m-am dat tu arcte, bai sunt schoili, strad da cers, i că da, zgau si ideea țar mă uat, au știut. Rada țare de si trada țare, arată, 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 Radreși, oarda, arana, irat, arit, snop, arana, șehe, barga, subrod, hoa, si, hoa, imod, gada, irat, hoa, arit, sirais, ra, psihologia, ansertot, ra, gageba, arcet, gageba, si, aș deba. Anu raunda chenga moțo khar da magito marian da pop. Khanu albat ai me amastan ra ase dghishi viqavi zmakatsetan mariazhume. Sart es qovotis iqo ai kartveli vashkatsio ro itqiam tsqaleshi. Qovotis khondat aseti ragats ai gogostan ra. Ai ubanshi magaitat sat iqo populares ro gaishteboda lamazi gogo ragats. Da igonebne ra me imas vitsnob ragats ara da ara aritsnobne. Undodat albat ro utso da urti. Rogor bichebi mogtsos mashin gvantsa ro ai visat chen reaktsia chudi quratqebas. Საერთოდ ვიზუალით აი არ ვარჩევ ადამიანს, აი რო შეხედავდა სიტყვაზე უნდა იყოს ათლეტური მაღალი ხე რა არანაირად. მთავარი აი იყოს კაცური, ანუ ჰქონდა იცოდეს ქალის პატივისცემა, იცოდეს როგორ მიუდგეს იმ ადამიანს, აი ქალმა თუ არ იგზნო კაცთან ქალად თავი. აი აი რა რა შეჭირდება ახლა იმ ათლეტური ტანი გინდა თუ წვანი თვალები რა თქმა უნდა სიტყვაზე, ხო? აი არანაირად უნდა იცოდეს პატივისცემა, მიდგომა და ასე შემდეგ და უკვე აი ეგეთები მოწოდეს. Să mama cățure, că e zan și tot bătă. Și în ცხოვრებაში აი ესეც. Ok, გამოჩენილა რა თქმა უნდა, მაგრამ ყველა დაკავებულია. ყველა დაკავებულია. აი ესეც დაუკავებელი არ გამოჩენილა რა ესე. Და რო გამოჩენილიყო პირველი მე დავითროვი. Ანუ სახეთო ზიხარ, როგორ ნუ რა გამოჩდებოდა მაინც, იცი არ მომადგებოდა, ეხა მე ხო არ დავიწყებ ზებნას კაც მაგეთ მიპო. ბაცა, როდესაც ხატავ. Ai rata khatau? Am muza mogdis tu, imito khatau ro ai sakhshi tsikha sakme araga karaperi tu, ai rata. Aris momenti rodesats muza momdis, sitqaze ai dilis 5 sats gaukvizebe sheuzuxebule muzas ro ai es ro ar davkhato ar shemizlia ra sitqaze ro itqe. Da aris momenti rodesats sheqveta qopila an ragats ra ar vitsi ai miqvars ra es ar chemi tskhovreba da amidros tsqnardebi zithad tsqnardebi ai upro khateps ro utser da ragats ai ეგეთებზე წნარდები, უფრო კარგია რა, ამშვიდებს და რა ვიცი, ჩემ პროფესიაა და მიყვარს მე. ხო, ადრე ხატავდი ხატებს და ეხლა ხატავ? კი, კი, ეხლაც და რა ვიცი, ძალიან ხშირად. ეს დეპრესიის დროს გეხმარება. დეპრესიის დროს ხო, თითქოს გამოვყავა. კვანცა, ყველა საინტერესებს ლეთ აი ეს გათხოვების ამბავი. ბატონო, ერთი პერიოდი თქვი რომ ყველა ასე სტატიებს დავიკითხე რომ იქ მაცა გათხოვდა. ამდენად გათხოვდი თუ არა და რა ხდება? არა, არ გავთხოვი. ლო არ იყო რაღაც სიტუაცია რომ ანუ ვთხოვდებოდი, მაგრამ აქ ყველაფერი ისე ბაზრდება ბჭყალებში. Ну, არა, არ გავთხოვი ვარ და რა ჯერჯერობით არც ვაპირებ. თავისუფალი ადამიანი. როდეს გადაგვიბრუნდები ტელეეკრანებზე, თავი შედი ახალი. სანამ ძალიან არ მოვენატრები, ან სულ არ დავავიწყდები ხალხს. რატომ კიდე რომ დაავიწყდე? Шехо შემოხედი არ ვიცი აი რატო შემოხედი თუ რაღაცაში ისეთი შემოთავაზება არ იქნება ის ქართველი მაყურებლისგან რა იყო და ტელევიზიებისგან ანუ რაღაც ისეთი შემოთავაზება რაც მისაღები იქნება და არ იქნება რაღაც ბანალური შოუები რაღაცა სულერული რაშიც არაფერს არ გიხდიან მაშინ გავნაგრძობ ისევ ეკრანზე გამოსულებს და ისე არანაირად შე შემოხედი შოუ ბიზნესში ბაგრატიონით და შემოხედი ასევე რეპით. ხო. აი, ეხლა რომ დაგეწყო თავიდან ეს ყველაფერი. რას ვიზამდი? რას ვიზამდი? საერთოდ არაფერს. ანუ იგივეს დატოვებდი, რა? არა, იგივეს არ დავტოვებდი, მაგრამ საერთოდ არ შემოვიჭრები.
საქართველოს მაყურებელს საერთოდ არ გავეცნობოდი არც როგორც რეპერი, არც როგორც მხატვარი, არც და არც არაფერი საერთოდ საქართველოს მაყურებელს მე არ გავეცნობოდი. Da, să iei din tu minte ai răgaz găvăcetă, ai vâmp răgaz gîmbi, tu răgaz găvăcetă, pșe măcume de bietat, ezic neva. Ar cartofii ma cure blistuiș, rătcam unde amitor. Ai amat tuiș cu e ai pur sazo cu e la zile rătcam unde arnoc sau bari, ar sazo gădo bizim națiunze, zustat vînt gămo mitoana răgaz sășinele băt răgaz stereotipi, ce moi galibi stăvint ai ar vitiră tuițona, ce moi galibi blist răgaz stereotipi, rătac gîcure benan tu ar vitiră magas rada varpa, nu maga tu ești saiertat ghoreps ar unda daugaro margalitebia meseri tvodi ra. Da rasi tkhoven ra unda ai rato galitegeben rato nakhati ar moçont, tkhvebi ar moçont. Ara ara, qovlatis iqo kho ai magati dasatsvi ra. Nu ai getakhvebe magashi ro. Kho magati. Zalya mamazi khan da shveni da nikeri adam. Ar vic ar mesmis. Rats upro saiertat varis aseti gamonatkvami ra tsuts aradunda mteroba kargia mudam trianio ra da ese iki sauketes ukan da gasilerdes tsesit kho anu ragats is ro gakritikeben da ratsa shen tskhoreba kho zog sazlierebs zog zan dit depresiashi agdebs magalitat me mqavs raundenme momgherali vitsi kartveli momgherali vitsi visats simgheras tavi daaneba sakmaot kargi momgherdebi ai kholod ai amati ragats არ ადამიანური მიდგომით რა, აი მაგითო დაანების თავი. Და აი არ ვიცი რა ახარებს ამ ხალხს სიტყვაზე, აი როგორ შეიძლება გაგიხარებს ადამიანს თვითონ საზოგადოების იმ ნაწილზე ვიძახი, აი სიტყვაზე მოგაყენე შეურაცხყოფა, რა მოგება მე, აი რატო უნდა გამიხარდეს, რატო უნდა მომინდეს, რომ ვიღაცაზე რაღაც ცუდი თქვა, რაღაც ცუდი დავწერო, აი რისთვის, აი არ მესმის, აი ასეთი რა უნდა თქვა, ცხოვრებაში არ ქონია მსგავსი ამდონეზე შენ ცხოვრებაში, აი რას ფიქრობ? აი ესე იგი ძალიან მაინტერესებს, თორე საერთოდ მე ვინც არ მაინტერესებს, ყურადღებას არ მივაქცე, მაგრამ ვინც მაინტერესებს არც იმას არ მიმაქვს ესე დონეზე ყურადღებას. Რატო, რატო? არც უარყოფითაც და არც დადებითაც. არა, აი, არანაირად რა, არ ვიცი რა. თუ გაინტერესებს, რატო არ მიმაქცე ყურადღებას? Ну, შეიძლება მიმაქცე ყურადღება, ხო, დადებითაც და უარყოფითაც ეს ყურადღების მიქცევა და რაღაც შეწუხება თუნდაც, რაღაც ეს უკვე არ მესმის მართლა. Ანუ არ გიყოს არანაირად რომებს გაწუხებენ და ხშირად. ხო, ну, რაღაც გათან როგ წერენ, მე ფაზოს რომ მეიღებენ, ვაი შენი. დაანძღავენ. ხო. რა თქმა უნდა. რაღაც დღეს კლიპის ჩაწერა გვაცა და რა ფინანსებთან დაკავშირებული საერთოდ კლიპის დადგმა? Ну, საერთოდ ძალიან ძვირდება კლიპის გადაღება, თუ მინდა გადაიღო ძალიან მაღალ დონეზე, ну სიმღერის ჩაწერაც ასევე თუ გინდა ხარისხი და რაღაც გაკეთ. საკმაოდ ძვირდება, ну თანხას ესე ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ გააჩნია იქ შენ რა გინდა კლიპში კონდეს, ანუ მაგარი მანქანები რაღაც, ну გააჩნია და ფინანსება ჭირდება, საკმაოდ ძვირადღირებული. Ну რაც არ უნდა იაფიღებდეს სიტყვაზე, მაგ როცა გადაიღებ კლიპს, იქიდან არაფერი არ ამოდის რა. ვერაფერს ვერ ამოიღებ. მოგება ვაფსა დისკები არ იყიდება რაღაც. არა, დისკი და რაღაც შეიძლება დღეს საერთოდ ქართულ მომღერას შეიძლება კონდეს მოგება კონცერტებიდან, ну, თუ ჩატარდება რამოდენიმე ისი ზამხულობით. Და ან საათხას თუ გაემგზავრებიან ევროვიზიაზე. ხო, აი რა საათხასთან რაღაც ეგრე, თორე ეს კლიპები და რას კლიპი უფრო არის პიარი, რომ აი სიტყვაზე გადაიღო რაღაცა და აი გავიფიარო თავი, იმიტომ რომ ჩემი გულისთვის აი ეს ვიღაცა მოვიდეს კონცერტზე, ხო, თუ რა თქმა უნდა კონცერტებსაც გიგმავდა ასე შემდეგ. შენ არ გიგმავებ აიმე კონცერტს? არა, არა, მე არც სიმღერები მაქვს მაგდენი და არც ვაპირებ მომღერლობას საერთოდ და რა ვიცი კონცერტები და რაღაც ეს. აბა რას აპირებ? ვაკედან წასულ. საერთოდ ვაკედან წასულს ვაპირებ, უკვე დიდი ხანია და ვერანაირად ვერ მოახერხე და თუ მომიხერხდება ძალიან კმაყოფილი დარჩები მეც და ის ხალხის ნაწილიც, რომელიც სიტყვაზე რაღაც აგრესიულად არის განწყობილი ჩემს მიმართ უმიზეზოდ. Кванца შენ ხარ საქართველოს ერთადერთი ბარბი, მაგრამ არიან რუსეთში, ვიცი რომ არის ბარბი. ხო, ისინი ისინი არიან აწყობილები. აი აქედან დავიწყოთ. ანუ არან არც ერთი არ არის ბუნებრივი. აი რარფერი არ აქვს ბუნებრივი, თუ რამე აქვს, ყველაფერი აქვს გაკეთებული. აი მაგალითად იყო რამოდენიმე შემოთავაზება ჩინეთიდან, რომ ჩასულიყავით, აი რამოდენიმე ქვეყნიდან კრიბავდნენ ასე და რომ კითხეს სიტყვაზე, აი ბუნებრივი თუ ხარო და რაღაც არ დაიჯერეს, არანაირად არ დაიჯერეს. სულ ყველა გონიათ აწყობილი რატომაც.
bunebrioa lamaze. Ეს ამიწყეთავ და ანუ იქ ბუნება. Ара, ვარდა, ара. წესით უფრო უნაფასებდნენ, როცა შენ არ ხარ ქირურგი შედევრი და რაღაც შეპაჩინკებული. წესით უფრო უნაფასებდნენ, ხა რა ცავნა პატარამ კერდი კონდეს და ასე შემდეგ. მაგრამ რა, არ ვიცი რა, მე თვითონ არ წავედ, ძალიან ბევრი რამე მაქვს ასე გადაგდებული, ასე ვთქვათ, ჩემი, ასე ვთქვათ, სისუსტის გამო რა. აი, არ შემიძლია დამოუკიდებელი არ ვარ რა. და ვიზა ხა დამოუკიდებელი? ოჯახს. არა და ისეთი ჩახარ ეკრანზე თითქოს და ვაცა კლიპებში შეიძლება ჯეიმს ბონდიც მაგარი ტიპი იყოს, მაგრამ ისე რაღაც ცოტა ნაზი იყო. კონცა აი მო ბარბებთან არ გაქვს შეხება რაიმე აი სხვა ქვეყნის ბარბებთან როგორც ბარბებს კონტაქტო იყო რამოდენიმე ვისაც ვეკონტაქტებოდი და ეხლა საერთოდ არავისთან არ ვკონტაქტო ბარბებსთან. რამე კონკურენციას ხო აქვს მაგრამ შეგან. საერთოდ არ ვკონტაქტები, რა ვიცი. ისინი დადიან ასე სადაც შემოთავაზება ექნებათ, საკმაოდ ბევრთან ხას უხდიან პატარა ინტერვიუში, რა ვიცი, ძალიან ბევრ ფულს აკეთებენ. მაგრამ აი არ ვიცი რა, მე თვითონ ვერ შეძლებდი ალბათ მსგავს რაღაცას რაც აკეთებენ ისინი და დადიან ასე ყველგან. აი არ ვიცი რა, მაგას თავის შემართება უნდა ალბათ ცოტა ფსიქოლოგიურად დავეციან, არ ვიცი რა და რას დავაბრალო. ცოტა ვაცა შენ ყოველ დღე სხვადასხვანაირი იმიჯი გაქვს, სხვადასხვანაირად წარმოგვიდგენ. ყველანაირად, ყველანაირად. ამან უფრო დაინტრიგა საზოგადოება ჩემი აზრით, რომ რაღაცა პლასტიკური ჩარევა ხომ არ არის და მე ვფიქრობ, რომ ეს ხომ არ არის იმის შედეგი, რომ შენ ხარ მხატვარი. და ის მე რა თქმა უნდა ვარ მხატვარი და რა თქმა უნდა მაკიაჟის გარეშე სურათების მიდევს ასევე ვიდეოც, იმიტომ რომ და ბავშვობის სურათების და ყველაფერი და რაც შეიძლება ჩემს ვარცხნილობებს ვიკეთებ მე თვითონ. ჩოლკაც მქონდა რა, გადაწწრილი, გადმოჭრილი, გადაპარსული ყველაფერი მქონდა და რა ვიცი, თუ ადამიანს შეუძლია საკუთარი თავის ხელში აყვანა ყველანაირად, ეს შეიძლება მაკიაჟს, ასევე ჩაცმულობას, ვარცხნილობას და ასე შემდეგ. ყველანაირად უნდა იცოდეს ადამიანი, ყველანაირად იმჯი მოვირგო და ასე თუ ისე ვირგებ, რომ ხალხი რაღაც არაბუნებრივიც უგონი ვარ. ანუ მიდი ხა პროვოკაციონ ნაბიჯებზე ხო? რა ვიცი, მე როგორ თვლის, სწორედ მე პროვოკაციონ ნაბიჯზე არ მიდივარ. მე უბრალოდ ვცდილობ ჩემი თავი დავინახო სხვადასხვა ფორმით, ასე ვთქვათ. ეს გაბედნიერებს ხო? ალბათ ეს ყოველდღიური რაღაც. და სხვადასხვის ხო? ხიაბს რითი გავერთოს, რა გასართობია. კონცა გარეთ გამოსვლა და აი ეს შეძახილები, რომ აი ეს კვანცა არის, აი ეს ის ფარდი არის, აი რა მეყოფილა ესეთი, რომ აი აგრესიაში ყოფილა და ძალიან დაძაბულა სიტუაცია. ну ай ყოფილა ესეთი შემთხვევა სიტყვაზე, რომ ბატონ არ გამოდიხარ გარეთ, აი ამის კითხვა მინდოდა რა. ну ай арт არ მაქვს სურვილი, რომ აი გავერიო ხალხის იმ მასაში, სადაც შეიძლება რაღაც პრობლემა შემექმნას თვითონ მე. და აი ქედა გამომდინარე, ну ყოფილა რამოდენიმე შემთხვევა, აი რომ მოსულა ადამიანის სიტყვაზე გასაცნობად და შენგან ვერ მიუღია დადებითი პასუხი და ისეთი ისე გაღიზიანებულა, რომ აი არ შეიძლება რაღაც ჩაერთხა. არც ეგ იყო გამორიცხული, იმიტომ რომ რაღაც ძალიან ისეთი ხალხია რა, აი არ ვიცი რა. რაღაც რონახავენ უარყოფით და დადებითად, აი სიტყვაზე არეცნობი რა, ეხლა თუ გაეცანი ბოზი ხარ, თუ არ გაეცანი უნდა მოგკლან თავი რა გონია და რა უნდა გააკეთოს ბიჭბა, რომ მოხიბლოს კვანცა ბაგრატიონი? ო, რთული კითხვა. ნუ არ ვიცი, პირველ რიგში ალბათ თავი უნდა განახოს, ისე უნდა განსხვავდებოდეს ბევრისგან რა, ასე ვიტყოდი. ნუ ვიზუალურად არ გულისხმობ. რა თქმა უნდა, რა. ხო, რაღაც განსხვავებული უნდა ჩაიდინოს ისეთი, რასაც სიტყვაზე ბევრი ვერ გაბედავდა. აი, ესე იგი ის უკვე ფსიქოლოგიურად და ანუ თავისი მონდომებით არის, ძალიან მონდომებას გამოხატავს ამ თავის აქციელით, განსხვავებულობას სხვებისგან და შემართებას და აქედან გამომდინარე ჩავთვლი, რომ მართლა ყოჩაღ და რა ვიცი. კვანცა შენ ხარ? დიდი პატივის ცემას დაისახა ხარ კვანცა? 23-ის. 23-ის. აი ხო გამოჩნდეს პრინცი, აი ეს რომელიც შენ გინდა. გათხოვდებოდი თუ არა და გათხოვდი თუ არა ამ ნაბიჯს? კი. ანუ მზად ხარ იმისთვის, რომ გათხოვდე? კი, რა თქმა უნდა, ისეთზე, ვინც და გითხრას, რომ დაანებე კვანცა თავი, რებსაც, ბარბობასაც, აი ყველაფერს დაანებე თავი. დაჯეკი სახშია და ჭურჭელი რეცხავს, სახში ძიო, მაგრამ ჭურჭელს არ რეცხავ. ანუ ჭურჭელს არ გაურეცხავ. არა. სახში დაიჭდები. ეგ რანაირი პრინცია თუ მე მარე წღია? ანუ სახში დაიჭდები. კი, ძიო არის. აი რას უსურვებდი მომავალ რეპერებს? და
საერთოდ ხალს, შემოქმედ ხალს, ია. Შემოქმედ ხალს უსურვებდი, გააკეთონ ის რაც უხარიათ, აკეთონ ყველაფერი რაც თვითონ ახარებთ, მხოლოდ არ მიაქციონ, ну რა ეცადონ რომ არ მიაქციონ ყურადღება, ვინც სიტყვაზე მათ გალანძღავს, გააკრიტიკებს, ну ჯანსაღკრიტიკა შეუძლიათ მიიღონ, შეუძლიათ არა, მაგრამ რა ვიცი, უფრო ერთადერთი რჩევა რაც იქნებოდა, აკეთეთ ის რაც გინდათ რა, მეტია. Ისედაც ცოტა ხარი მოვდივართ, ეგეც თუ არ გავაკეთეთ. Ну, რა თქმა უნდა, თქვენ რაც გიხარია, გულთის მაგ გავაკეთეთ ყოველთვის. დიდი მადლობა გვანცა. მადლობა თქვენ. ეს იყო გადაცემა სტატუსი, მე ვარ მისი წამყვანი, იასი რანაშვილი, ჩვენი სტუმარი იყო ქართველი ბარბი გვანცა, გვარს არ გეტყვი ალბათ, ხო? ისა. ბაგრატიონი. ბაგრატიონი. დიდი მადლობა ყურებისთვის და ერთგვერდ გემშვიდობებით.